პირდაპირ ეთერში სპეციალური გამოშვებით ბრუნდებით სტუდიაში თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. ერთი საათი ამბროლაურში დაგეგმილი აქციის დაწყებამდე 18 საათზე რაიონში ბიძინა ივანიშვილს ელოდებიან. ამბროლაურის მიმართულებით მხარდამჭერთა კოლონები უკვე მიემართებიან. ერთი საათის წინ ონიდან ათეულობით სამარშრუტო ტაქსი დაიძრა. ცოტა ხნის წინ კოლონა უკვე შევიდა ამბროლაურში. იმ ადამიანებს, რომლებსაც აქციაზე დასწრება და კოალიციის ლიდერის გამოსვლის მოსმენა სურთ, დემონსტრაციის ორგანიზატორები და ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბის წევრები მიაცილებენ. მხარდამჭერთა კოლონა ამბროლაურში ცაგერიდანაც შევა. რაიონიდან ათეულობით სამარშრუტო ტაქსი 14 საათზე დაიძრა. გზად აქციაზე მიმავლები სოფელ ალბანასთან გაჩერდნენ, სადაც მათ ლეჩხუმისა და ლენტეხის სოფლებიდან შეკრებილი მოსახლეობაც შეუერთდა. მხარდამჭერთა ტრანსპორტით მსვლელობა ორგანიზებულად ხდება. დემონსტრაციაზე დასწრების მსურველები ამბროლაურში რამდენიმე წუთში გამოჩნდებიან. ამბროლაურში კი მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დასრულებულია. დემონსტრაცია სადგურის მოედანზე უნდა გაიმართოს. ადგილზე ცოტა ხნის წინ სცენის მონტაჟიც დასრულდა. სხვა რაიონების მსგავსად აქციის ადგილი ამბროლაურშიც პრობლემა გახდა. თავდაპირველად კოალიციის შტაბის წევრებმა ცენტრალური მოედნის გამოყოფა ითხოვეს, თუმცა მუნიციპალიტეტისგან უარი მიიღეს. ამის შემდეგ არჩევანი უკვე სადგურის მოედანზე გაკეთდა. ამბროლაურში გამოსვლამდე ბიძინა ივანიშვილს ონში მოუსმინეს. ქართული ოცნების ლიდერმა გამოსვლის დიდი ნაწილი სოფლის მეურნეობაზე საუბარს დაუთმო, შეეხო ტურიზმის განვითარებასაც. ხილის, ხორცის, რძისა და ყველის გადამამუშავებელი საწარმოები, ასევე ხეტყის ქარხნები ივანიშვილმა ადგილობრივებს დეტალურად გააცნო რეგიონში. სოფლის მეურნეობის განვითარების მისეული ხედვა და ის პერსპექტივები, რომლებიც რაიონის სოფლებს ეკონომიკურად გააძლიერებს. მაგრამ ამასიდან გქონდა რაღაც 1 მილიარდიანი პროექტი, აუცილებლად განიხილება ის, რომ იოლი და ხელმისაწვდომი იაფი ფული გექნება თქვენ რაჭველებს და თქვენ თვითონ შეიძლება და ააშენებთ ქარხანას გადამამუშავებელს ხორცის, რძისა და ყველის გადამამუშავებელი ქარხანა და ამით სტიმული მიეცემა ამ დარგის გაფართოებას და განვითარებას. მე ძალიან კარგად ვიცი როგორ უხეშად და როგორ გაატიალეს ჩვენი დღეები. და ხეტყის გადამამუშავებელი ქარხანა უნდა გაკეთდეს ადგილზევე, არ უნდა იზიდებოდეს მოერები აქედან და რაც მთავარია, ადგილობრივმა მოსახლეობამ უნდა მიიღოს ამისგან სარგებელი და არა ვიღაც გაუგებარმა კამპანიებმა, რომლებიც არც კი ვიცით საიდან მოდიან და რას აკეთებენ და როგორ ექცევიან ჩვენს გარემოს. გამოსვლის დროს ივანიშვილმა ოკუპირებულ ტერიტორიებზეც ისაუბრა. ქართული ოცნების ლიდერმა ხაზი გაუსვა დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების აუცილებლობას, ეკონომიკური რეფორმების გატარებას, სასამართლო სისტემისა და მედიის თავისუფლებას და თქვა, რომ ეს ყველაფერი იქნება წინაპირობა რუსული ჯარების მიერ დაკავებული ტერიტორიების გასათავისუფლებლად. სამართლიანობას თქვა პოლიციას, რომ თავის ფუნქცია ექნება, სასამართლო იქნება დამოუკიდებელი მედია და ესე შემდგომ. ამას არ ჭირდება დიდი ინვესტიციები და ამას ძალიან სწრაფად გავაკეთებთ და კვირდებით. ამას ჭირდება ჟინი და ნება ხელისუფლების ზემოდან და ხელისუფლების და ჩვენს ჟინი უკვე გაგვაჩნია მთელს გუნდს და აუცილებლად ძალიან სწრაფად აღვადგენთ. და ეს ძალიან სწრაფად აღდგება ქვეყანაში. რუსები საუკუნეები ფიქრობენ, რომ გადმოელახათ კავკასიონი და საუკუნეები ოცნებობენ, რომ შემოსულ უკან აქ, მაგრამ ეძებდნენ საბაბს და ეძებდნენ მიზეს. აი ეს საბაბის ეს მიზეზის ამ კაცმა გაუძღვა და შემოიყვანა. ამისთვის საჭირო იყო ის სისულელები, რაც მან გააკეთა. ონში ბიძინა ივანიშვილმა პრეზიდენტისა და ხელისუფლების ბრალდებებსაც უპასუხა. ქვეყანაში არ არის გასხოვებული აზრი, არსებობს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც კომუნისტურ პარტიას ჰგავს, განაცხადა ივანიშვილმა. ხელისუფლების იმ განცხადებების საპასუხოდ, რომ კოალიციას წარსულსა და საბჭოთა კავშირში დაბრუნება უნდა და რომ კოალიცია რუსული პროექტია, ქართული ოცნების ლიდერმა თქვა, რომ სააკაშვილს თავად სურს საბჭოთა პერიოდში დაბრუნება. ამ კონტექსტში ივანიშვილმა პრეზიდენტს საკუთარი ქცევები, პარტიულ ზეიმებად ქცეული სახალხო დღესასწაულები და 2008 წელი გაახსენა.
რაშიც მუდამ გამოდის და თუ უყურებთ მის გამოსვლებს და გვადანაშაულებს ძირითადად არის ის რომ და თქვათ აი დაქირავებული ზონდერების მსგავსი ან მოსახლეობას რომლებსაც რაღაცას უხდიან რომ ჩვენ შეხვედრებით ჩაგუშალონ ძირითადად შეკითხები რომ რუსი არ გვინდა მე მეძახიან რუსი არ გვინდა რუსი არ მოიყვანო ან თვითონ სააკაშვილი ძახის რომ უკან გვაბრუნებენ და საბჭოთა კავშირში გვაბრუნებენ აი ახლა ნახოთ ის რასაც ჩვენ წამებს და თითქოს მე მაგის გამგეთებელი ვარ და ამით აშინებს საქართველოს მოსახლეობას ამ კაცმა ორივე უკვე გააკეთა და ჩვენ ახლა ისევ დაუბრუნდებით ამ როლაურს, სადაც დაახლოებით 50 წუთში კიდევ ერთი მშვიდობიანი დემონსტრაცია უნდა დაიწყოს მოსახლეობას ბიძინა ივანიშვილი მიმართავს ონის შემდეგ რა ხდება უფრო კონკრეტულად ამ როლაურში დასრულდა თუ არა მოსამზადებელი სამუშაოები და გამოჩნდნენ თუ არა კოლონები რომლებიც ცაგერიდან მიემართებიან ამ როლაურის მიმართულებით ამ ყველაფერს ნოდარ ჩაჩუა გვეტყვის რომელიც ამ როლაურიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთება ნოდარ გისმენთ დიახთამთა რაც შეეხება მოსამზადებელი სამუშაოები აქ სადგურის მიმდებარე ტერიტორიებზე უკვე თითქმის დასრულებულია ამ ეტაპზე ტექნიკური დეტალების შემოწმება მიმდინარეობს და ხმის აპარატურას ამოწმებს ტექნიკური ჯგუფი რაც შეეხება კოლონები რომლებიც ონის მიმართულებით დაახლოებით 4 საათისკენ ამ როლაურის მიმართულებით უკაცრავად დაახლოებით 4 საათისკენ დაიძებენ ჯერ ისინი აქ სადგურის მოედანზე არ მოსულა რაც შეეხება თავად კოალიციის ლიდერმა ონში უკვე შეხვედრის ამომრჩეველთან შეხვედრის დასრულების შემდეგ რამდენიმე ძირითად მესეჯი შეაფასა ზოგადად ამომრჩეველ ონის მომჩელთან შეხვედრა როგორც მან განაცხადა ონში ოპოზიციური განწყობა საკმაოდ მაღალია და ასევე როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი ასევე პროგრამაც რომელიც ქართულოსნებას აქვს არის მიმართული და სწორედ მიმართული ონის რაიონისკენ და იმისთვის რომ ონის რაიონიდან პოტენციალი ძალიან იყოს გამოყენებული ძალიან კმაყოფილი ვარ ძალიან დიდი ენერგია და ძალიან დიდი სიტყვა იგრძნობოდა თქვენი გზერით ალბათ თქვენს ნახეთეს ყველაფერი ძალიან მომართულია ონი ძალიან მომართული არიან რაჭველები ჩვენ ძალიან სწორი პოზიცია გვიჭირავ ძალიან სამართლიანი პოზიცია გვაქვს მე პირადად და ჩვენს კოალიციასაც ჩვენ აუცილებლად ამ რეგიონში მაჟორიტარსაც მოვიგებთ და ის არჩევნებსაც დიდი სხვაობით ინფორმაცია მივიღეთ ამ უკვე თითქმის ამ როლაურის შემოსასვლელთან იმყოფებიან კოლონები რომლებიც დაახლოებით 4 საათისთვის დაიძრნენ კოლონები წამოვიდნენ ონის რაიონიდან და ასევე კოლონები წამოვიდნენ ლენტეხიდან და ცაგერიდან ისინი დაახლოებით რამდენიმე წუთში შემოუერთდებიან და მოვლენ და მოედანზე ჯერ ასევე არ გამოჩენილა ლიდერები მხოლოდ ამ როლაურის მცხოვრები მოსახლეობა იწყებს შეკრებას რათა მოუსმინონ კოალიციის ლიდერს ასევე უცნობია პროგრამა თუ როგორ გაგრძელდება და როგორი იქნება კოალიცია ქართული ოსნების შეხვედრა ამომრჩეველთან ახ რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში. ნოდარ, შენ უკვე იმყოფებოდი ონში, სადაც ასევე შეხვედრა გამართა ბიძინა ივანიშვილმა მოსახლეობასთან და ჰქონდა საკმაოდ რთული გამოსვლა. საინტერესო ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ უკვე თავად ამ შეხვედრის მონაწილეები, ადგილობრივი მოსახლეობა რას ამბობს? რამდენად გამართლდა მათი მოლოდინი, რის მოსმენას აპირებდნენ დღეს ისინი ამ შეხვედრებზე? დიახ, თამთა, ჩვენ რა თქმა უნდა ვესაუბრეთ თავად ადგილობრივებსაც და ვკითხეთ თუ როგორ შეხვდნენ ისინი იმ პროგრამას, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა წარადგინა, როგორც ისინი აცხადებენ, საკმაოდ იმედიანად არიან განწყობილები და როგორც კოალიცია ქართული ოცნების მიმართ, ასევე თავად კოალიციის ლიდერით მიმართ და მთავარი რასაც ისინი ამბობენ, როგორც რაჭველმა ხალხმა, ასევე ქართველმა ხალხმა, რაც უნდა გააკეთოს პირველ რიგში, ეს არის უნდა გადალახოს შიში, რომელიც ასე ვთქვათ, არის განმეფებული როგორც რაჭის რეგიონში და რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში, ასევე თელ საქართველოში ეს არის ის მოსაზრება, რომელსაც ის ამომრჩეველი გამოთქვავდა, რომელიც დღეს მისული იყო ონში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის მოსასმენად. მადლობს ნოდარ, ჩვენ კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით ბუნებრივია შენ გამოშვების მსვლელობისას და შემოგთავაზებთ კიდევ ერთ პირდაპირ ჩართვას ამ როლაურიდან. ნოდარ ჩაჩუა შეეცდება, რომ ასევე ქართული ოცნების ლიდერების პირდაპირ ჩართვებით შემოგთავაზოს რაიონიდან. ამ როლაურში დაგეგმილ აქციას დამკვირვებლები ცეყოლებიან მშვიდობიან დემონსტრაციაზე. მონიტორინგს ორი არასამთავრობო ორგანიზაცია აპირებს, ესენია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნები. ორი ორგანიზაციის წევრები დღეს პირადად დააკვირდებიან აქციის ორგანიზებასა და მონაწილეების გადაადგილებას. ეს არის დაკვირვება, რომელიც წინა საარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში ხდება. ამ როლაურში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი კი იმ პრობლემებზე საუბრობს, რომლებიც ორგანიზატორებს დემონსტრაციისთვის მზადების დროს შეექმნათ. კანდიდატის განმარტებით სოფელ ხვანჭკარაში მართველი პარტიის რაიონული შტაბის წევრები მოსახლეობას პირდაპირ ემუქრებოდნენ და აფრთხილებდნენ, რომ აქციაზე არ წასულიყვნენ. სოფელ ხვანჭკარაში შეხვედრის შედეგად ჩვენ ერთ-ერთი კოორდინატორი შეეკამათა არასწორად მოსაუბრი აი მაღალ ჩინოსაც. ამ
ამის გამო იქვე არაფერი არ ყოფილა ღამის 11 საათზე უკვე ნაშრომ მდგომარეობაში მიადგენ გამოიყვანეს სახლიდან უპირებდნენ ცემას და მოითხოვდნენ მისგან გოდიშის მოხდას და ესენი არიან ესე იგი შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი ცერცვაძე მიხეილი დედით არის ფანჭკარადან მისი დედის გვარია კახეთელიძე და მეორე ჭარბაძე რეზო რომელიც ასევე ფანჭკარიდან არის სამშობლო შემდგომ ადგილობრივმა მოსახლეობამ ხმაურზე გამოსულმა შეძლო რომ დაეშოშმინებინათ ეს სიტუაცია ამბროლაურის აქციის წინ პოლიტიკურ ტერორზე მოსახლეობაც საუბრობს. საგერის მცხოვრებლები ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების სახლებში თავად დადიოდნენ და ადგილობრივებს დემონსტრაციაზე დასწრებას უკრძალავდნენ. რაიონის რამდენიმე მკვიდრი აქციაზე არწასვლის სანაცვლოდ თანხის გადაცემის კონკრეტულ შემთხვევებსაც იხსენებს. საკრებულოს თანამშრომლები ეწვივნენ თვითეულ ოჯახს, მე წინა გამოშვებას აღნიშნეს და უკვე ხალხი მოვიდა, რომ აბსოლუტურად დაკარგვის სამსახურის და პასუხისმგებლობით რო შულს გამოუშვებენ სამსახურიდან. წინა ღამეს იყვნენ დაახლოებით 10-11 საათზე ღამის, იბარებდნენ სათითაოდ, შედიოდნენ ოჯახებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. თვითონ როგორც მოსახლეობა გვეუბნება ახლა, არ აკონკრეტებენ გვარებს და სახელებსაც კი ეშინიათ მათი ხსენების. ზოგს თავაზობდნენ თანხას, ზოგს როგორც თქვეს მისცეს ასასილარი, შემდგომ დაპირდნენ არჩევნების შემდგომ 500-500 ლარს. საქართველოს უკაცრავად საქართველოს გზა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას აღარ მიიღებს ეს განცხადება დღეს გამართულ სპეციალურ პრესკონფერენციაზე პარტიის თავმჯდომარემ გააკეთა. საქართველოს გზა არჩევნებში მხარს ქართულ ოცნებას დაუჭერს და მზადარის კოალიციას პარტიის ყველა რესურსით დაეხმაროს. განაცხადა გამოსვლისას კახა სეთურიძემ. მისი განმარტებით არჩევნებში მონაწილეობაზე უარის თქმის გადაწყვეტილება საქართველოს გზამ დამოუკიდებლად სხვა პარტიებთან კონსულტაციების გარეშე მიიღო. პარტიის თავმჯდომარე მხარდამჭერებს მოუწოდებს, რომ 1 ოქტომბერს არჩევნებზე კოალიცია ქართულ ოცნებას მისცენ, რადგან მისი განმარტებით ქვეყანაში ცვლილებების განხორციელება მხოლოდ რეალურ ოპოზიციურ ძალას შეუძლია. პარტია საქართველოს გზა გზრობს და ქვეყნისა და ერის წინაშე პასუხისმგებლობას უარს აცხადებს არჩევნებში მონაწილეობაზე და მისხეთ არსებული ყველა რესურსით მზად არის დახმარება გაუწიოს კოალიცია ქართულ ოცნებას. ურჩევთ სხვა ყველა ჭეშმარიტ ოპოზიციურ პარტიას გადადგან ანალოგიური ნაბიჯი. დაკითხვები გრძელდება აუდიტის სამსახურმა. დღეს კონსერვატული პარტიის ერთ-ერთი წევრი თამარ გიორგაძე დაიბარა. მას ფინანსური მონიტორინგის სამსახურის საარჩევნო შემოწირულობის განხორციელების გამო ედავება. გიორგაძის ადვოკატი კი განმარტავს, რომ საარჩევნო სუბიექტმა დაყადაღებული ანგარიშების გამო საბუთების მოსაკრებელი თანხა ვერ გადაიხადა. ამიტომ ამ პირადი ანგარიშიდან 100 ლარის ოდენობის თანხა გადარიცხა, რასაც კონტროლის პალატამ უკანონო საარჩევნო შემოწირულობა უწოდა. ადვოკატი განმარტავს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფ თამარ გიორგაძემ დაასაბუთა საკუთარი გადარიცხვა და ანგარიშზე არსებული თანხის წარმომავლობაც, თუმცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გიორგაძე დაკითხვაზე მაინც გამოიძახა. მოსაგრებელი ვერ გადაიხადა საარჩევნო სუბიექტმა იმის გამო, რომ დაყადაღებული იყო საბანკო ანგარიშები და ვინაიდან მუშაობაში ხელი ეშლებოდა, ამიტომაც ფიზიკურმა პირმა გადაიხადა, რომელიცაც გაფორმდა შემოწირულების აქტი შესაბამის პარტიასთან, ანუ მოცემულ შემთხვევაში რესპუბლიკურ პარტიასთან. შეკითხვების ძირითადად დასმული იყო მის შემოსავლებზე, მას საკმარისი შემოსავლები აქვს. ჩვენი საზრით არანაირი დარღვევას, ადმინისტრაციულ დარღვევას არ ქონია ადგილი. შედეგს ველოდებით, რა გადაწყვეტილებას მიიღებს აუდიტი მოცემულ შემთხვევაში. უკვე ცნობილი არის, რომ ქართული ოცნება ზუგდედში აქციას 9 სექტემბერს გამართავს. კოალიციის ზუგდედის შტაბის ხელმძღვანელმა გამგეობაში შესაბამისი განაცხადი დღეს დილით შეიტანა. განცხადებაში წერია, რომ ქართული ოცნება აქციისთვის ქალაქის ცენტრალური მოედნის გამოყოფას ითხოვს. კანონის მიხედვით მუნიციპალიტეტმა კოალიციას პასუხი 3 სამუშაო დღის ვადაში უნდა გასცეს. მანამდე გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომელი მეცხრე არხთან სატელეფონო საუბრისას უკვე ამბობს, რომ სექტემბრის პირველ ნახევარში მთავარ მოედანზე ღონისძიებები ჯერ არ დაუგეგმავთ.
ჩვენი არჩევანი შეჩერდა ამ მოედანზე იმ მოსაზრებიდან გამომდინარე რომ ის გახლავ ცენტრალური მოედანი ყველაზე დიდი ტერიტორია ამ შემთხვევაში ამ მოედანზე არის სწორედ განთავსებული და იმ რაოდენობის მხარდამჭერების მოსვლა და შეკრება სწორედ ამ მოედანზეა შესაძლებელი ჩვენ მაინც ვიმედოვნებთ რომ ხელისუფლება მიიღებს გადაწყვეტილებას და დაგვთავსნებას ჩავატაროთ ღონისძიება სწორედ აქ ჩვენ მიერ მითითებულ ადგილას ზიად გამსახურდია სახელობის თავარ მოედანზე ტრიბულის 57-ე საარჩევნო ოლქში უბნები ქართული ოცნების წარმომადგენლების გარეშე გახსნეს. საარჩევნო ოლქში განმარტავენ, რომ მათ ქართული ოცნების წარმომადგენელთა დანიშნვის შესახებ ცესკოდან ბრძანება საერთოდ არ მიუღიათ. შესაბამისად, კოალიციის საარჩევნო შტაბის ორ წარმომადგენელს დღეს საშუალება არ მისცეს, რომ უბნების გახსნის პროცესს უშუალო დასწრებოდნენ. თავად ქართული ოცნების ტრიბულის რაიონულ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას კოალიციის წარმომადგენელთა სრული სია ვადების დაცვით მიაწოდეს. ჩვენი წარმომადგენლის ბატონ ამირან ქარქაშაძის შესახებ ცესკო შეტყობინება ჯერ კიდევ ორი კვირის წინ მივაწოდეთ. შესაბამისად დღეს მისი არ დაშვება, მხოლოდ იმის გამო, რომ არ აქვს საოლქო კომისიას მიღებული ამის შესახებ ინფორმაცია, ჩემი აზრით არის კანონდარღვევა. რამდენადაც მოგეხსენებათ, ადრე იყვნენ წარმომადგენლები დანიშნული პოლიტიკური პარტიებიდან, მრეწველებიდან და კონსერვატორებიდან და რადგანაც ახლა ესენი გაერთიანდნენ და ბლოკში არიან ერთად, ამიტომ წარმომადგენლებიც უნდა იყოს ბლოკიდან დანიშნული. და ამჟამად ჯერჯერობით არ არის ჩამოსული ჩვენ პოლიტიკური შტაბი კარავში აღარ იქნება. ქართული ოცნების ადეგენის შტაბმა კარვიდან უკვე გადაინაცვლა ახლად გახსნილ ოფისში. ამ თემაზე კოალიციის წევრებმა დღეს საგანგებო პრესკონფერენცია მოაწყვეს. ადგილობრივი შტაბის წევრები ამბობენ, რომ მოსახლეობამ ხელისუფლების მიერ სხვადასხვა მეთოდით დანერგილი შეში დაძლია. შედეგად კი ადეგენში კოალიციას საშუალება მიეცა, რომ ორი ოფისი დააქირავებინა. პრესკონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა რეჟისორი რეზო ჩხეიძეც. განაგრძობთ გამოშვებას. ქართული ოცნების წევრს ბინიდან ასახლებენ. შესაბამისი გადაწყვეტილება სასამართლო კონტროლის პალატის განცხადების საფუძველზე მიიღო. ავთანდელ და ირმა დავითაძე ეროვნული ფორუმისთვის 37,000 ლარის გადარიცხვის გამო ხუთმაგი ოდენობის თანხი დააჯარიმეს. ჯარიმის გადაუხდელობის შემდეგ კი დავითაძეებს საბურთალოზე არსებული 280 კვადრატული მეტრი ფართის ბინა და ვაკეში 500 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართი ჩამოართვეს. ოჯახი განმარტავს, რომ თითეული ბინის ღირებულება ჯარიმის სახით დაკისრებულ თანხაზე რამდენიმეჯერ მეტია. ჩემი საკუთარი დანაზოგით ოჯახის შევწირე ეროვნულ ფორუმს გარკვეული თანხები, რის საფუძველზეც მოგელაძეს კონტროლის პალატის ეგრეთ წოდებულმა კანტორამ მიიღო გადაწყვეტილება, გაუჩნდა გონივრული ეჭვი, რომ ეს თანხები შეიძლება ავთო დავითაძის ოჯახს არ ქონოდა. ეს აკაშიმის და მისი ესე ვთქვა ბანდა არიან უცენტლებს ბოლშევიკები. რა გითხრათ? არ ვიცი. ყველა აგებს, ესენი ყველა აგებენ პასუხს ამ ცოდვების გამო, რომელიც საქართველოს ჩააგდეს ესეთ მდგომარეობაში. და იმედი მაქვს, რომ ქართველი საზოგადოება 1 ოქტომბერს სწორ არჩევანს გააკეთებს. კახიკალაძე სანტრადიაში ამომრჩევლებთან შეხვედრებს განაგრძობს. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა ამჯერად აფხაზეთიდან დევნილი ადამიანები მოინახულა. მათი პრობლემები მოისმინა და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში სოციალური პრობლემების გადაჭრას დაპირდა. კალაძემ დევნილებს კოალიციის საარჩევნო გეგმებიც გააცნო. ოც წელია დაპირებით ვარ და გიხედავთ, რომ ვართ ასეთ შენობაში. ნაი ნამდვილად არ შეიძლება, როგორ სიტუაციაშიც მომავალი თაობა იზრდება. ერთი სველ წერტილზე როგორ შეიძლება იყოს იქ სამზარეულოც და იყოს იქ პირადი ჰიგიენაც. 20 წელი ასეთ მდგომარეობაში შეიძლება, არანაირად არ შეიძლება. ყოველი არჩევნების დროს ვახსენდებით ხელისუფლებას, მოდიან, წირდებიან, ჩვენ ღმერთივით შევყურებთ, რომ აა იქნება რაღაც საშუალი და 20 წელია გიხედავთ, რომ ვართ აქ. აფხაზეთში კოდორის ხეობა, რომელიც ტერიტორიულად აფხაზეთის ნახევარს წარმოადგენდა და წარმოადგენდა აი იმ პლაცდარმს, რომლიდანაც უნდა დაგვეწყო აფხაზეთის დაბრუნება, ეს არის აფხაზეთის სვანეთი, ეს არის ადგილი, სადაც მტერს ფეხი არ დაუდგია არასდროს. ეს არის ქართველთა თავისუფლების სიმბოლო, რომელიც სააგაშვილის ხელისუფლებამ ჩააბარა და მოიყვანა რუსის ჯარი.
Rustavs ახალი მერი ხავს დღეს ქვემო ქართლის გუბერნატორმა ლაშა მინდელი საკრებულოს ხტომათა დარბაში პირადად წარადგინა. მინდელი რუსთავში ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და პარლამენტის ყოფილი წევრია. მან რუსთავის მერის თანამდებობა უკვე მეორე დაიკავა. ზაქარია დარჩიაშვილი კი ქალაქის მერობიდან ისევ ძველ პოზიციაზე დაბრუნდა. ის ქვემო ქართლის გუბერნატორის პირველი მოადგილე ხდება. გუბერნატორი კირკიტაძე საკადრო ცვლილებებს წინა საარჩევნო პერიოდთან არ აკავშირებს. მას მე რაც მამუკა ჩიქოვანი მე გადადგა დაკავებული თანამდებობიდან და ისე წარმოადგენს დღეს არის ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტორების კანდიდატი ქალაქ რუსთავში გუბერნატორის პირველი მოადგილე მიუღეთ გადაწყვეტილება და დააბრუნებს საქართველოს დარჩიაშვილს ხოლო რაც შეეხება ქალაქ რუსთავს რუსთავში დღეს საგრაბულოს არუდგენ და საგრაბულომ დაამტკიცა კანდიდატურა ადამიანი რომელიც არის ძირძველი რუსთაველი იცის აბსოლუტურად ყველა პრობლემა რაც არის ქალაქში ხელმძღვანელ თანამდებობაზე ბრუნდება და მაქვს საშუალება იმისი, რომ ჩემ თანამოქალაქეებს გაუკეთო მაქსიმუმი ის რაც მე შემიძლია. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, არის დაწინაურება და მე ვგრძნობ იმ პასუხისმგებლობას, რაც ეს არის ჩემზე. ჟინვალის რწმუნებულის ხედარი თბილისიდან დუშეთში საკუთარ საცხოვრებელ სახლში გადაასვენეს. გვამს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზამ. შეგახსენებთ, რომ ბესიკ ბუზალაძის ხედარი გვიან ღამით ახლობლებმა ტყეში იპოვეს. დანაშაულში ეჭმიტანელი უკვე ჩაბარდა სამართალდამცავებს. ის ვინმე ლევან გაბაგადაძეა, რომელიც პოლიციის განყოფილებაში საკუთარი ნებით მივიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბადაგაძე მოკლული რწმუნებულის მეგობარია. მკვლელობის მიზეზი კი შელაპარაკება გახდა, რის შემდეგაც ეჭმიტანელმა მსხვერპლი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლა და მდინარეში ჩააგდო. ლები ამბობენ, რომ ჟინვალის მოკლურ წმუნებულ სულ 4 ჭრილობა აღინიშნება, მათ შორის ერთი გულში. ფაქტს მცხეთა-მთიანეთის პოლიცია იძიებს. ქართული ოცნების წევრებს დუშეთის რაიონში სოფელ ჭადიშვარში სოციალური დახმარება მოუხსნეს. ამ ინფორმაციას მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. როგორც ცენტრის მიერ გავრცელებულ სტატიაში წერია, კობა ქარჩაიძისა და ვახტანგ მაღდისელის ოჯახები რამდენიმე თვის წინ გადაამოწმეს კიდეც და მაშინ სოციალური დახმარების მოხსნის არანაირი საფუძველი არ არსებობდა. გამოცემას ასევე მოყვანილი ჰყავს ქარჩაიძის დედის კომენტარი, რომელიც ამტკიცებს, რომ სოფლის რწმუნებულმა მისი შვილი წინასწარ გააფრთხილა და უთხრა, რომ თუ ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას გადაწყვეტდა, მაშინ მისი ოჯახი სოციალურ დახმარებას დაკარგავდა. ამ ბრალდებას კატეგორიულად უარყოფს სოფელ ჭადისძვარის ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენელი. შემოსავალი არაფერი, მშობლების პენსია და დახმარება მქონდა, ესეც მომიხსნეს. ქართულ ოცნებაში რო გავწევრიანდი, მაგიმით განხეთ მომიხსნეს. მოგიხსნიანო დახმარებასაო? ამან უთხრა ვერ მომიხსნიანო, იმიტომ რომ мама ორივე თვალით უსინათულა ჯგუფის პირველი ჯგუფის ინვალიდია. და რატო უნდა მომიხსნალო, ეს უთხრა. და მაინც გააკეთეს ე ბაბა. ამ წელში უკვე მეორედ შეგვამოწმა. ეხლა სპეციალურად მოვიდა მაგის გულისთვის, რომ კობა რო გაწევრიანებული არის ქართულ ოცნებაში. ერთ თვე იქნება, რაც ოცნების სიმაში შევედი. პარტიაში. დახმარება აბა სხვა არაფერი მქონდა, ერთადერთი ეგა მქონდა და სხვა დანარჩენი არსად არ ამუშავებ. ავსამი შვილი მეუღლე და ცხოვრობა იმ პატარა ოთახში. ექვსი თვე მსახურებიო, ოცნებასაო და რატო დადიხარო, იმიტომ ყველა უნდა მაინც და მაინც ნაციონალი იყოს. შეგიჩერდებათ ამ თვიდან აღარ მიიღებთო დახმარებას. და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ამ როლაურ, სადაც დაახლოებით 9:00 ქართული ოცნების აქცია უნდა დაიწყოს. მოსახლეობა სიტყვით თავად ბიძინა ივანიშვილი მიმართავს. ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ ახლა ამ როლაურიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რა ხდება ახლა სადგურის მოედანზე, სადაც დემონსტრაცია უნდა დაიწყოს? დიახტამთა კოლონების ნაწილი, რომლებიც დაიძნენ ონიდან, ასევე რომლებიც ონიდან და ასევე ცაგერიდან და ლენტეხიდან, ისინი უკვე მათი ნაწილი უკვე იმყოფება აქ ამ როლაურში სადგურის მოედანზე მათთან ერთად და ონის კოლონასთან ერთად. ასევე ჩამოვიდა ონის მაჟორიტარობის კანდიდატი ქართული ოცნების ბატონი გია ჯაფარიძე, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავხვდავ და გავესაუბრები და იგი გვეტყვის, როგორია ზოგადად განწყობა ბატონო გია ონში, რა მდგომარეობა გვითხრათ და რას ფიქრობს ხალხი? მე ამისი თქმა შემეძლო აქამდეც, მაგრამ დღევანდელი მიტინგის შემდეგ აღფრთოვანების მეტი არაფერი შემიძლია გამოთქვა, იმიტომ რომ ადამიანები უზარმაზარი იმედით უყურებენ აი ამ საოცარ შემოტრიალებას, აი ამ საოცარ ქართული ოცნების ბანერს, რომ მიჩერებიან საოცარი ცრემლი, სიყვარული, სიხარული იმედია მათ თვალებში. ამას მე ისედაც ვხედავდი, როდესაც ხვდებოდი სოფლებში ადამიანებს, მაგრამ ახლა
ამდენმა ხალხმა რომ მოიყარა ონში რომელიც საშინელ დღეშია ფაქტიურად გზა აქ არ არის წყალი აქ არ არის გამრიცხველიანებაზეა იმისთან ამბავი მოკლედ შეიძლება გაგიჟდეთაც დაკეტილია გზა ონიდან პირდაპირ თბილისამდე იმისთან ამბავია რომ ადამიანებს არავითარი საცხოვრებელი პირობები არ აქვთ. მიუხედავად ამისა, ვაშკაცურად დგანან და მე წეღან ხატრულად გამომივიდა რაღაცა ომში სიტყვით რომ გამოვედი, ამირანი მიჯაჭული იყო და იმისი გმინვა შემოესმა შემოსულ არგონავტებს გო, მაგრამ ჩვენ აქ ვართ მიჯაჭული, ჩვენი აქედან წასვლა, ჩვენი აქედან მოგლეჯა არაფრით არ შეიძლება და ყოველგვარი გმინვისა და ყოველგვარი კონესის გარეშე ცხოვრობთ, ვართ მართალია ნელ-ნელ ასე გულევენ თითოკაცობით და უამრავი ხალხი წასულია აქედან, გასულია ონიდან, მაგრამ საოცარი იმედიანი განწყობა იგრძნობა ონში. და ქართული ოსნება ხშირად საუბრობდა, ბატონო გია, შიშთან დაკავშირებით, რომ არსებობს რეგიონებში განსაკუთრებით შიში. არის თუ არა ეს შიში თავად ონის რაიონში, თავად რაჭაში და რამდენად ფიქრობთ თქვენ, ანუ გადიხილია თუ არა ეს ხალხის მიერ გაჭირება? ძალიან უღირსი მეთოდებით იბრძვის ხელისუფლება ადამიანების წინააღმდეგ. ადამიანებს არ აქვთ თავისუფალი არჩევნის საშუალება. რას გულისხმობ და ვთქვათ. უყურე მაინც და მაინც ჩემ ტელევიზიას, ამ ტელევიზიაზე ყურება არ შეგიძლია. არა, ამას უნდა უყურე. რატო ბატონო, მაყურებია ამასაც და ამასაც და მე ამოვარჩევ მე რომელიც გამეხარდება, იმას დაუჯერებ. ანუ კონკრეტული პრობლემები იყო თავად რაიონში და რა თქმა უნდა კონკრეტული პრობლემები კი არა, ხალხს სამსახურებიდან ითხოვენ, აშინებენ, სანამ გაიგებთ, რომ ჩვენ სოფლებში უნდა ჩამოვიაროთ და მანამდე ვიღაცა ჩამოერიმეს, პოლიციას დაავალებენ, ჩამოერიმეს და ეთყვილა ხალხ ჩამოულის არ გამოადგათ პეხი, თორე შეგექმნებათ პრობლემები. ახლა პრობლემები ცხოვრობს თელი თავისი ცხოვრება უნელი და რაჭველი კაციას. თაში უამრავი პრობლემაა, რომელსაც თავისი ძალებით აჭრის და აღარ უნდა იმას, რომ მეტი პრობლემა გქონდეს, კაცო. არის ახლა არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც არც ეშინიათ და აშკარად გამოდიან, მაგრამ არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ამ პრობლემებს თავს არიდებენ და არიან თავისთვის ჩუმად. ძალიან დიდი მადლობა. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ონში ბატონ გია ჯაფარიძე საუბრობდა ჩვენთან იმ განწყობაზე, რომელიც ონში და კერძოდ რაჭაში სუფევს. რაც შეეხება თავად აქცია, თავად მოედანი სადგურის მიმდებარე ტერიტორია, მე უკვე ვხედავ, რომ თითქმის გადავსებულია. ასევე როგორც აქ ჩამოვიდნენ კოლონები, ასევე ორგანიზებული მსვლელობით მოდიან თავად ამროლაურის სოფლებიდან და ასევე ადგილობრივი ამროლაურელები. ზუსტად 5 საათ დაახლოებით 1 საათზე უფრო ნაკლები რჩება ქართული ოცნების აქციის დაწყებამდე, როცა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი მიმართავს აქ შეკრებილ მოსახლეობას. მადლობთ, ეს იყო პირდაპირ ჩართვა და ნოდარ ჩაჩუა. ჩვენ კიდევ ერთ პირდაპირ ჩართვას მოგთავაზებთ ამროლაურიდან. ამჯერად მალხაზ ჭკადუა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში, თუმცა სანამ ის ჩართვისთვის მომზადება, მე წინასწარ გეტყვით, რომ ისევე როგორც სხვა რაიონების მსგავსად ამროლაურშიც გახდა აქციისთვის გამოყოფილი ტერიტორია პრობლემა. ამ და სხვა პრობლემებზე უფრო კონკრეტულად თავად მალხაზე გვესაუბრება. მალხაზ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ხარ, რა ხდება ამ დროისთვის ამროლაურში? მოვიდნენ თუ არა უკვე კოლონები ცაგერიდან? თანდო შეიძლება ჩემს ზურგსთან თქვენ კადრს ხედავთ, სადაც ხედავთ, რომ ადამიანები იკრებებიან უკვე სცენასთან, აქ პოლიცია ქართული ოცნების აქტივისტებმა და მხარდამჭერებმა მოსვლა დაიწყეს დაახლოებით 1 საათის წინ, სავარაუდოდ რამდენიმე წუთში, უკვე დაახლოებით საღამოს 6 საათისთვის დაიწყება კოალიციის მორიგი აქცია, რომელიც როგორც იცით იმართება ამბროლაურში. დღეს კოალიცია ქართული ოცნება კრებს თავის მხარდამჭერებს რაჭალეს ხუმში. ჩვენ კი ახლა საშუალება გვაქვს გავისაუბროთ კოალიციის ერთ-ერთ წევრს, რომელიც გახლავთ ამავდროულად წანისის რაიონში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი, ბატონო შოთა, მოგესალმებით. დღეს პირველად შევუერთდით რაჭალეს ხუმში აქციას, უკვე აქ იმყოფებით ისევე როგორც მიძინა ივანიშვილი, მე ჩვენ როგორც ვთქვით, ორი დღეა უკვე მართავს შეხვედრებს ამ რეგიონში. მე დღეს შევუერთდი ამ აქციას, როგორც თქვენ ბრძანეთ, მე ვარ კანდიდატი ბრწანისის რაიონში, აქედან გამომდინარე ხვდებოდი მოსახლეობას, შეხვედრები მქონდა და ამის გამო მე არ ვიყავი, მაგრამ მე აგერ ახლა აქ ვარ და მიხარია, რომ ამბროლაურის მთელი ამბროლაური აქ არის, უკვე ხალხი შეკრებილია, მოდის, მე გზაში მოვდიოდი და ხედავდი როგორ მოდის კოლონები და როგორი მუხტი არის ახლა აქ ამბროლაურში. მე დარწმუნებული ვარ, რომ
ქართული ოცნება გამოიმარჯვებს, აგერ აქ ამ ხალხის რაოდენობიდან შანსი და იმ შეკრებებიდანაც, რაც აქამდე მოხდა, რაც აქამდე იყო და რაც იქნება. 1 ოქტომბერს დარწმუნებულია, რომ ქართული ოცნება დიდი ანგარიშით გამოიმარჯვებს. ბატონო, ერთ რამე დაკითხოთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ხართ ტრანსის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი, გავთ არაერთი შეხვედრა და ჩვენი ერთ-ერთაც ამას მაყურებელი ხედავს, რა ძირითად პრობლემებს გამოყოფენ იქაური მცხოვრებლები და ძირითად რა მოლოდინიათ საპარლამენტო არჩევნებისგან, რომელიც 1 ოქტომბერს გამოიმართება. როგორც მოგახსენეთ, მე ვხდები კწანის რაიონის სამოჩევლის პრობლემები ძალიან დიდია, როგორც მთელ საქართველოში აქაც, მაგრამ აქ განსაკუთრებულად განისის ხალხი არ 80% ავარიული ბინები აქვს კწანიში. მოგახსენებათ, ეს არის ძირძველი თბილისი, თბილისთან ასოცირებული არის, ისტორიასთან არის ასოცირებული კწანის რაიონი, მოუწესრიგებელია საკანალიზაციო სისტემა. ალბათ გახსოვთ, რომ 12 ოქტომბერს, 12 მაისს, რომ დიდობის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა, არაფერი არ გაკეთებულა, იგივე პრობლემებია დღესაც, ასე რომ ყოველდღურად უმუშევრობის ძირითადი უმუშევრობა დასახმებული არ არის ხალხი და აი აქედან გამომდინარე ძალიან დიდი პრობლემებია კწანის რაიონში. ფიქრობ, რომ ეს აუცილებლად ეს თავი ხელისუფლება ამას ვერ გადაწყვეტავს და ამას ჩვენ გადავწყვეტთ, როცა მოვალთ ხელისუფლებაში. ეთიკა და ბოლო კითხვა მაქვს თქვენ, ასე თქვა, პოლიტიკაში მოხდა სპორტიდან, სხვადასხვა ძალიან დიდი და არაერთგვაროვანი მოვლენები დაიწყო სპორტში, მას შემდეგ რაც გამოჩნდა კოალიცია ქართული ოცნება და მისი ლიდერი ზინა ივანიშვილი, ჩვენ ხედავთ, რომ ყოველდღურად ამ კოალიციის რიგებს ემატებას უფრო მეტი სპორტსმენი. შეიძლება თქვათ, რომ გაიყო გარკვეულწილად სპორტსმენთა აზრი, პოლიტიკური შეხედულებები, ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და საერთოდ რასთან გვაქვს საქმე, როცა უამრავი ადამიანი აცხადებს, რომ თუნდაც ოლიმპიადაში მონაწილე ადამიანები, რომ მათ გარკვეულწილად პოლიტიკური ნიშნი დავიწყებდნენ ან გარკვეულწილად ზეწოლას ახდენენ მათზე. რა თქმა უნდა, ეს არის ადამიანები, რომლებიც, მე ვერ ვიტყოდი, რომ გაყოფილია სპორტული სამყარო, მე ვიტყოდი, რომ მთელი სპორტული სამყარო დგას ქართული ოცნების გვერდით. იქ არის დარჩენილები ზონდერ ბრიგადები, არ შემდგარი სპორტსმენები, მე მინდა ხმამაღლა გამოვაცხადო ეს. მე ვერ ვხედავ განსხვავებულას მეორე მხარე, რომელი არ ვიცი, მაგრამ აი აქედან ქართულ ოცნებაში ვინც არის დღეს სპორტსმენები, ეს არის ის ადამიანები, რომლებმაც არაერთხელ ასახელეს ქვეყანა, ოლიმპიური ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები, ისინი სასახად გამოხატავენ, რომ ცვლილებები აუცილებელია დღეს ქვეყანაში და სპორტული სამყარო დგას ქართული ოცნების მხარეს. და ბოლო კითხვა, ამჯერად მინდა დაგისვათ, წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, ჩვენ წლების განმავლობაში ვხედავთ ადამიანებს, რომლებიც სპორტში წარმატებით მოღვაწეობენ, უკვე შემდგომ მათ გარკვეული წისვა განიცადეს ცვლილება და აღმოჩნდნენ პოლიტიკაში. რამდენად წარმატებული იქნება თქვა თქვენი ამ ხრი მეტამორფოზა სპორტიდან პოლიტიკაში და რას პირდებით თქვა ამ შემთხვევაში თქვენს კოლეგებს, ყოფილ კოლეგებს, გულისხმობ სპორტსმენებს? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ის სპორტსმენები, რომლებიც დღეს არის ქართულ ოცნებაში და ეჭვი ყრიან, მე ვფიქრობ, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება, ჩვენ იქ უნდა დავდგეთ დღეს, სადაც ქვეყანას უჭირს, და მე ვფიქრობ, რომ დღეს რო ქვეყანას უჭირს, ასე არასდროს არ ყოფილა. ამიტომ სპორტსმენებმა, ხელოვანმა, ხალხმა, მსახიობებმა გამოაცხადეს დიდი სურვილი, რომ ქართული ოცნების გვერდში დადგეს და ხალხის გვერდში დადგეს. ჩვენ პირდებით ჩვენ სპორტსმენებს, ახალგაზრდა სპორტსმენებს, რომ არ იქნება პოლიტიზირებული ქართული სპორტი. სპორტი იქნება სპორტისათვის, ხალხისათვის იქნება. არა ის, რომ როგორც დღეს არის, რომ ყველა სპორტი სახეობა არის პოლიტიზირებული, ყველა ფედერაციაში არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, შეიძლება ასე ითქვას, წარმოდგენილები და იქ სპორტის გარდა ყველაფერი კეთდება. ედგება ზონდერ ბრიგადები და ჩვენ ვპირდებით ქართულ სპორტსმენებს, რომ ეს აღარ მოხდება, გაუმჯობესდება სპორტისადმი დიდი ყურადღება, იქნება ყურადღება და სპორტი წინდება, იმიტომ რომ საქართველო არის სპორტული ქვეყანა. თუ შევხედავთ და ნახავთ, რომ 36 ოლიმპიური ჩემპიონი ყავს და 200-ზე მეტი მსოფლიო ჩემპიონი, ამ ქვეყანას ამ კუთხით მიდგომა უნდა და სპორტსმენები, როდესაც მოხვდებიან პარლამენტში, ძალიან კარგად იზრუნებენ ჩვენ სპორტის მომავალს. ითელე, დიდი მადლობა მე მეცხრეებს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში პირველი სტუმარი გახდათ შოთა ხაბაროვი, კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წანისის რაიონში. რაც შეეხება აქციას, როგორც ხედავთ, სულ უფრო მეტად ემატება აქტივისტები მოედანზე, რომელიც მას მისვლა სამ შემთხვევაში კოალიციის მერ აქციას რაჭა-ლეჩხუმში, ის რამდენიმე წუთში დაიწყება და მას გახსნის კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. მადლობთ მალხას. მალხაშ კადუა საუბრობდა ამროლაურიდან პირდაპირ ეთერში. ჩვენ პირდაპირ ჩართვებს ამროლაურიდან ისევ შემოგთავაზებთ გამოშვების მსვლელობისას, თუმცა ეს ყველაფერი რამდენიმე წუთში. ახლა გამოშვებაში რეკლამის დროა.
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ კიდევ ერთხელ ვთავთ ამ ბროლაურს, სადაც დაახლოებით 9 საათში ქართული ოცნების მორიგი აქცია დაიწყება და მოსახლეობას ბიძინა ივანიშვილი მიმართავს. ჩვენ ისევ მალხაზ ჩკადუას ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. მალხაზ, ამჯერად ვინ არის შენი სტუმარი? თამთა, ამჯერად საკმაოდ უჩვეულო სტუმარი მყავს. ის არის პოლიტიკოსი გახავდა, არც საზოგადო მოღვაწე, ის არის სასულიერო პირი, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ყველა აქციაზე იყო. დღეს მას პირდაპირ ეთერში ვკითხავთ, არის თუ არა მისი ყოფნა აქციაზე პოლიტიკური მხარდაჭერა, რომელიც მან გამოუცხადა ბიძინა ივანიშვილის, ტარიელ სიგინჭილაშვილი, წმინდა ილია მარცხის სახელობის მონასტრის წინამძღვარი გახავთ ჩვენი სტუმარი. მამა ტარიელ, მუდმივად ისმის თქვენ სპისამართით ეს კითხვა. თქვენ მოძრაობთ ასევე ქართული ოცნების პლაკატიანი მანქანით. სასულიერო ის აქვს თუ არა უფლება პირდაპირ გამოხატოს საკუთარი პოლიტიკური მხარდაჭერა ამა თუ იმ პოლიტიკური სუბიექტის მიმართ? მე ვფიქრობ, რომ სასულიერო პირს უფრო აქვს ამისი უფლება და ვალდებულია, ვიდრე დანარჩენებს. თუ მე არ გამოხატე, თუ მე არ თქვი ეს, რაც აი ამ ხალხის გულშია და იმ ხალხის გულში კიდე, რომელიც აქ არა ჩანს და სინამდვილეში 10-ჯერ ამაზე მეტია, მე ზუსტად ვიცი იმათი გულისნადები, როგორც მოძღვარმა, და ამიტომ მე პირდაპირ გამოვხატა იმას, რასაც მთელი ქართველი ხალხის 99% და 900-ი გამოხატეს. ეს ციფრები საკმაოდ დაუზუსტებელია, ასე რომ ცოტა თავში ვიქავებდით ამის დაკონკრეტებისგან. ამატერიალ არსებობს განჩინება, სადაც წმინდა სინოდის განჩინება, სადაც აღნიშნულია, რომ პოლიტიკური ხარდაჭერა სასულიერო პირებს, თქვათ, ცოტა არ იყოს მიუღებელია სასულიერო პირებისგან პოლიტიკური ხარდაჭერის გამოხატვა. ამ განჩინებაზე რას ფიქრობთ? მე, როგორც ვიცი, ამ წლის 2012 წლის 5 ივლისად შეიკრიბა სინოდი და თქვათ განჩინება პრინციპში გაიმეორა. ეს განჩინება არ გულისხმობს იმას, რომ სასულიერო პირი აი აქ, სადაც ქართული ხალხია, სადაც ქართული ეკლესიის, მართლმადიდებელი ეკლესიის შვილები არიან და ჩემი შვილები არიან, რომ იქ არ მოვიდე. ეს ნამდვილად არ გულისხმობს ეს განჩინება იმას, რომ მე იქ უნდა ვიყო, სადაც ჩემი შვილები არიან. ესენი ყველა ღვთისმშვილები არიან და ქართული ეკლესიის შვილები არიან და ჩემი შვილები არიან. აბა სად უნდა ვიყო სხვა? ახლა თუ არა აი აქ, აი ამ დღეს. თუ ნამდვილად აქავარ და სადაც სხვა დროსაც, სადაც იქნება და მანამ პირში სული მიდგას, ყოველთვის ეგ იქნება, სადაც ქართველები იქნებიან. მომეტერი პატრიარქი ყოველთვის ამბობს ხოლმე ამბიონიდან იმის შესახებ, რომ არ შეიძლება დაპირისპირება, არ შეიძლება გარკვეული განხეთქილება მხარეებს შორის. ის ყოველთვის მოუწოდებს საკუთარ შვილებს, სულიერ შვილებს, რომ არ მოყვეს ამა თუ მაზრთა სხვადასხვაობას გარკვეული წელი უფრო მეტი უსკურის გაჩენა. თქვა სიტყვაზე თქვენი მრევლის რომელიმე წევრი, რომელიც არ არის თქვა კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერი და მან რო დაინახოს თქვენი აკუთნა და თქვენი აშკარა მხარდაჭერა კოალიციის მიმართ, მას რა მიმართება პოზიცია ექნება თქვენს მიმართ? ისეთივე მიმდობი სულიერ შვილი ექნება თქვენთვის თუ დადგება რაღაც სხვა საკითხი? ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ არა თუ მრევლში, ოჯახში შეიძლება იყოს გაყოფა, სხვადასხვა აზრი შეიძლება კონდეს, ყველას დარწმუნებულია. მაგრამ როცა შვილები მამას პატებს სემენ, რა აზრიც არის მამა, იმ აზრის იქნებიან შვილები. ყოველგვარი ძალდატანების გარეშე. და მე და შეიძლება დამოკიდებელი აზრი კონდეს და სხვა აზრი როგორ არ შეიძლება? ნამდვილად შეიძლება, მაგრამ მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში. ვისაც ახლა სხვა აზრი აქვს, აი სხვა აზრი აქვს, ის ან ძალიან შეუგნებელია და აპატიად გამოთქმისთვის და შტერია, ან ძალიან შეგნებულია და საქართველოს მტერია. ასე რომ ის აზრი, რომელიც გაყოფილია დღეს, ზოგი სააკაშვილს უჭერს ხარს, ზოგი ბატონ ბიძინას, და მე ფიქრობ, რომ დღეს ქართველი კაცი ყველა აი აქ არის, ვინც აქ არის, ისინი სახლშემარა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აქ უბრალოდ ვერ მოვიდა რაღაც შიშისგან, მაგრამ დარწმუნებულია, ეს აზრი, რომელიც დღეს არის გაყოფილი, ერთი თვის შემდეგ აზრი იქნება ერთი, ანუ მთელი საქართველო მთლიანი იქნება, ესე გაყოფილი და შეშინებული აღარ იქნება. და ყველანი, როცა მივლენ 1 ოქტომბერს ბიზინაობას არჩევნებზე, აუცილებლად ყველანი შემოხაზავენ 41-ს.
ეს უკვე აშკარა მხარდაჭერა მომატარი ვასო აშკარა მხარდაჭერა მოწოდება მხარდაჭერის კი რაც პრინციპში ჩვენი კანონის განწყობის შესახებ არის ასებია ძალიან დიდი მადლობა მამატარიელი საგურამის წმინდელი მართლის სახელობის ეკლესიის წინამძღვარი გახდა ჩვენი სტუმარი ის ერთ-ერთი რამდენიმე სასურველი პირი შორის რომელიც აშკარად გამოხატავს საქართველოს პოზიციას ბიზნესის კოალიციის მხარდაჭერასა დაკავშირებით რაც შეეხება თავად კოალიციის აბრულაურის აქციას ის რამდენიმე წუთში დაიწყება როგორც ხედავთ ხალხის უფრო მეტად დემოტება თავარი თქვა მოკმედი გმირი დღის როგორც სხვა აქციებზე ბიძინა ივანიშვილი ხალხთან ერთად გამოჩნდა სულ რამდენიმე წუთში და ის საკუთარი პროგრამის ძირითად პრიორიტეტებს გააცნობს რაჭის მოსახლეობას თანთა გმადლობთ მახაშკადოა საუბრობდა მამად არიალთან ერთად პირდაპირ ეთერში ამბროლაურიდან განვაგრძობთ გამოშვებას დღის სხვა მთავარი თემებით სახელმწიფო რესურსის გამოყენება და ამორჩევლების მოსყიდვა წინა საარჩევნოთ რუსთავში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ხელისუფლების უკანონო ქმედებებზე საუბრობს სვია ძიძიგურმა დღეს ჟურნალისტებთან კონკრეტული ფაქტების დაასახელა საუბარი არ ორი დღის წინ ღამის საათებში სტიქიისგან დაზარალებული მოსახლეობის მცირე ნაწილისთვის გადაცემულ სურსათზე დღეს ძიძიგურმა მედიის წარმომადგენლებს სურსათის დარიგების პროცესის ახველი ვიდეო მასალა შეესთავაზა და ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდა რომ დახმარება მთელი ქალაქის მასშტაბით დაარიგოს. ხელისუფლების წარმომადგენლები 5 ნომრიანი მაისურებით არიგებენ კარტოფილს, მაკარონს და ასე შემდეგ ყველაფერს. მე მოვითხო პირველ რიგში ყველას დაურიგონ. და მეორე რასაც ვაცხადებ ეს არის ხელისუფლების საბიუჯეტო რესურსის არჩევნებისთვის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება და მოუწოდებ მოსახლეობას რომ არავითარ შემთხვევაში იმის გამო რომ მათ რაღაცა სიკეთეები მიიღეს ხელისუფლებისგან არ აქვთ ვალდებულება რომ ხარი დაუჭირონ ფრონტების პირდაპირ ეცერში მართველი პარტია ყრილობებისთვის ემზადება ღონისძიებები 1 დღეს 1 სექტემბერს არის დაგეგმილი. ამ დღეს ნაციონალური მოძრაობა 11 ქალაქში ერთდროულად 11 ღონისძიებას გამართავს. პარტიის პრესპიკერი განმარტავს, რომ ყრილობებზე მხარდამჭერებს საარჩევნო პროგრამასა და პრიორიტეტებს გააცნობს. ამ ქალაქების ჩამონათვალი დაგვირგვინდება ქალაქი თბილისით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ თითოეულ ქალაქში საარჩევნო ყრილობაში მონაწილეობა მიიღონ შესაბამისი რეგიონის პარტიის შტაბის წევრებმა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა. ქალაქ თბილისში კი შეიკრიბებიან მხოლოდ თბილისის ორგანიზაციის წევრები და მხარდამჭერები. წინასაარჩევნო ჩეკნილ საინფორმაციო ვებგვერდს ახალი მიმართულებები დაემატა. Election GM საიტზე არჩევნებისა და ამომრჩეველთა სიების ინტერაქტიული რუქები გაჩნდა. თუ ვებგვერდზე შეხვალთ, გაეცნობით ბოლო 6 წლის განმავლობაში გამოქვეყნებული სიების ანალიზსა და 2008 წლის შემდეგ ჩატარებული არჩევნების შედეგებს. შეგახსენებთ, რომ საინფორმაციო პორტალი NDI-სა და Jumpstart Georgia-ს ხელშეწყობით არასამთავრობო ორგანიზაციებმა შექმნეს. წინასაარჩევნო პროექტს შვედეთის განვითარების სააგენტო აფინანსებს. აღნიშნული ვებგვერდი საინტერესოა როგორც პოლიტიკური პარტიებისთვის, ასევე მედიის წარმომადგენლებისთვის და მკვლევარებისთვის. ანუ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც დაინტერესებულია არსებული წინასაარჩევნო პერიოდით, გასული არჩევნების შედეგებით და ასევე საარჩევნო ტენდენციებით. ჩვენ გვწამს, რომ პოლიტიკური პარტიები ამ მონაცემებს გამოიყენებენ. ეს დაემატა ახალი ფუნქცია, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში იმისთვის, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა გააკეთონ გარკვეული ანალიზი წინა წლების განმავლობაში, თუ რა აქტივობები იყო, ყავდა თუ არა მხარდამჭერები, რამდენი მხარდამჭერი ყავდათ გარკვეულ რეგიონებში და ამის შემდეგ მათ შეძლონ თავიანთი მომავალი პოლიტიკური სტრატეგიების დაგეგმა. ეს ვებგვერდი იძლევა შესაძლებლობას, რომ არჩევნების შედეგების შესახებ, ასევე გამოცხადების შესახებ ინფორმაცია იყოს ასახული ამ ვებგვერდზე და ძალიან სწრაფად მოხდება ამ ინფორმაციის განთავსება, გამოჩნდება რომელ რეგიონში რომელი კანდიდატი ლიდერობს და დაახლოებით რა შედეგები არის. 10 წუთი რჩება ამბროლაურში დაგეგმილი აქციის დაწყებამდე. 18 საათზე რაიონში ბიძინა ივანიშვილს ელოდებიან ამბროლაურის მიმართულებით. მხარდამჭერთა კოლონები უკვე შევიდა როგორც ცაგერიდან, ასევე ონის რაიონიდან. მხარდამჭერებს მიაცილებდნენ როგორც აქციის ორგანიზატორები, ასევე კოალიციის ადგილობრივი შტაბის წევრები. როგორც უკვე გითხარით, სულ რაღაც რამდენიმე წუთის წინ გამოჩნდა უკვე მეორე კოლონა ცაგერიდან. შეგახსენებთ, რომ დაახლოებით დღის 14 საათზე ცაგერში შეკრებილი მოსახლეობა შეიკრიბა გზად, ისინი გაჩერდნენ სოფელ ალპანაში, სადაც უკვე მათ ლენტეხი
ხიდან და აგრეთვე ლეჩხუმიდან შეკრებილი მოსახლეობა შეუერთდა. ამის შემდეგ მათ უკვე გზა განაგზეს ამბროლაურის მიმართულებით და დაახლოებით 17 საათისთვის ისინი უკვე შევიდნენ ამბროლაურში. გარდა ამისა, მხარდამჭერების კიდევ ერთი კოლონა დაიძრა ამბროლაურისკენ უკვე ონის რაიონიდან. ისინი სწორ პირველები იყვნენ, ვინც ამბროლაურში გამოჩნდნენ. ჩვენ ახლა კიდევ ერთ პირდაპირ ჩართვას შემოგთავაზებთ რაიონიდან, სადაც დაახლოებით 10 წუთში მოსახლეობას ბიძინა ივანიშვილი მიმართავს. ამჯერად ნოდარ ჩაჩუას ჩართავთ პირდაპირ ეთერში. ნოდარ, ვინ არის ამჯერად შენი სტუმარი? დიახთამთა, ჩემი სტუმარი ამჯერად კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი და ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე კალბატონი მაიანა კობახიძეა, რომელიც ახლახან შემოუერთდა გამბროლაურში სადგურის მოედანზე შეკრებილ ადამიანებს და ისიც სწორედ ელოდება აქციის დაწყებას. მოგესალმებით კალბატონ მაიანა, რომ გვითხრათ, თქვენც ბიძინა ივანიშვილთან ერთად იმყოფებოდით მთელი ამ დღეების განმავლობაში რაჭა-ლეჩხუმში, თუ ეხლა ჩამოგზავნეთ და როგორია განწყობა ზოგადად, რომ გვითხრათ, თუ გაქვთ ინფორმაცია? მე ჩამოვედი საჩხერიდან, ეს არის ჩემი მშობლიური რაიონი, მე რაჭა ლივარ წარმოშობით, ამ ძალიან მიხარე ხარ ხომ? თუმცა მოგესალმებით საჩხერეში ვიყრი კენჭს და ამიტომ ყოველდღურად მაქვს დაგეგმილი შეხვედრები, ამიტომ მე ვერ მოვახერხე ონში ყოფნა ან ცაგერში ლენტერში, ჩამოვედი ამბროლაურში. სიამოვნებით უერთდები ამ აქციას, არის ძალიან ხალხმრავალი. მოგესალმებით, ამბროლაური არ არის დიდი, რომ ძალიან ბევრი მხარდამჭერია ადამიანები, რომლებსაც აქვთ იმედი გამარჯვების. ეს ადამიანები არიან მზად გამარჯვებისთვის. ძალიან ცოტა დრო დარჩა 1 ოქტომბრამდე და იქნება კიდევ ერთი ზეიმი აი თელიამ საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. ელოდებიან ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მოლოდინი არის დიდი და ეს ის აზეიმო განწყობით ვატარებთ ამ საარჩევნო კამპანიას. მთავარი პრობლემა ამ თქვენ შეხვდებით ატარებთ სისტემატიურად შეხვედრებს, მთავარი პრობლემა მოსახლეობაში რაც იკვეთება რა არის, რომ გვითხრათ და ანუ რაზე მოუწევს ქართულ ოცნებას ყველაზე მეტად მუშაობა, ანუ რა იქნება ის მთავარი რაც ქართულმა ოცნებამ თქვა ის რომ გამოსასწორებელია? რა თქმა უნდა, ხმების დაცვა მოგეხსენებათ არის საკმაოდ სერიოზული ზეწოლები ხელისუფლების მხრიდან, არის მცდელობები ჩაშლის შეხვედრების და რა თქმა უნდა არ ეხება საჩხერეს, მაგრამ სხვა რაიონებში მოგვდით ინფორმაცია, რომ მთელ რიგ შემთხვევაში მაჟორიტარი კანდიდატის შეხვედრებს ხელს უშლიან ნაციონალები აქტივისტები მათი ან ზონდერები, ასე ვთქვა, მთელი რიგი უკანონო ქმედებები, რაც დაკავშირებულია ჯარიმებთან, უკანონო ამ ადმინისტრაციულ სახელებთან, კონტროლის პალატის თუ აუდიტის სამსახურის უკანონო ქმედებებთან, რაც რა თქმა უნდა ქმნის დაბრკოლებას ამ საარჩევნო კამპანიის წარმოების პროცესში. ჩვენ მუდმივად ვაწვდით ინფორმაციას საერთაშორისო ორგანიზაციებს და იმედი გვაქვს, რომ მათი აქტიურობა და მათი რეაგირება და რეაქცია იქნება შესაბამისი, იმიტომ რომ ნამდვილად გვიწევს კამპანიის წარმოება არასამართლიან და არათანაბარ პირობებში. ჩვენი ოპონენტი არის არა ნაცმოძრაობა, არამედ მთელი სახელისუფლებო აპარატი, მთელი ეს ავტორიტარული სისტემა, რეჟიმი. ჩვენი მეორე მხარე მოწინააღმდეგე არის სააკაშვილის რეჟიმი. ამიტომ ბრძოლა, რა თქმა უნდა, არის სერიოზული და მაგრამ ჩვენ გამარჯვებისთვის მზად ვართ და ხალხის მზადყოფნა, მათი მხარდაჭერა არის ამისი მაგალითი და ნამდვილად ვემზადებით ამ გამარჯვებისთვის. აი, საზოგადოებას აინტერესებს ქალბატონ მაიანა, ყველაზე მთავარი რაც არის ხმების დაცვა, როგორ აპირებს კოალიცია ქართული ოცნება ხმების დაცვას? კოალიციის ლიდერმა გუშინ ლენტეხში შეხვედრაზე ისაუბრა, რომ 30 სექტემბერს იქნება შეხვედრა საერთაშორისო მისიების და ასევე დიპლომატიური მისიების წარმომადგენლებთან და ძირითად მექანიზმებს ხმების დაცვის აგაჟღერებს, თუმცა თუ შეგიძლიათ გითხრათ მანამდე რაიმე რამდენიმე კონკრეტული მექანიზმი, თუ როგორ დაიცავს ქართული ოცნება ხმებს? ჩვენ ძალიან კარგად მომზადებული ყავს კომისიის წევრები, ჩვენი წარმომადგენლები თითოეულ საარჩევნო უბანზე. ეს ხალხი არის დატრეინინგებული და მომზადებული, დამკვირვებლები, მონიტორები, რომლებიც არიან როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ასევე ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციებიდან. იქნება ძალიან მაღალი აქტიურობა ამ მრჩევლების და თითოეულ უბანზე დაახლოებით 10 ადამიანი გააკონტროლებს იმას, თუ რა ხდება, ასე ვთქვათ, 1 ოქტომბრის ამ საარჩევნო დღეს, მთელი დღის განმავლობაში. ამიტომ მაქსიმალურად უნდა მოხდეს მობილიზება ამ მრჩევლების, რომ ადამიანები მივიდნენ საარჩევნო უბნებამდე, რომ არ მოხდეს მათი ხმების ასე ვთქვათ გამოყენება და შესაბამისად აი ეს ჩვენი აქტიურობა და მონიტორების ასე ვთქვათ აქტიურობა არის გარანტია იმისა, რომ არ მოხდეს უბნებზე ხმების გაყალბება და ჩვენ ვართ საკმაოდ აქტიურები ამისთვის, მომზადებულები და მობილიზებულები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საკმაოდ სერიოზულად არიან ჩვენი კომისიის წევრები ჩვენი მხრიდან მომზადებული და მთავარია, რომ არ იყოს ძალადობა გამოყენებული ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ ჩატარდეს აბსოლუტურად გამჭვირვალე და თავისუფალი არჩევნები. მთელი პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე, რა თქმა უნდა, როგორ უზრუნველყოფს ის მშვიდობიან პირობებში ამ არჩევნებში. ძალიან დიდი მადლობა პარტია დემოკრატიული საქართველო ქართული ოცნების ლიდერი თავმჯდომარე მაიანა კობახიძე საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში ხმების დაცვასთან დაკავშირებით, როგორც მან აღნიშნა, ძირითადი პრობლემა საზოგადოებას აქვს ხმების დაცვა, ამასთან დაკავშირებით კოალიცია ქართული
ფილიპეს ლიდერმა ბუშინ ლენტეხში მომრჩეველთან შეხვედრაზე ისაუბრა და განაცხადა, რომ იგი 30 სექტემბერს აპირებს შეხვდეს როგორც დიპლომატიური, ასევე საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებს და ძირითადი მექანიზმები, თუ როგორ აპირებს ქართული ოცნება დაიცვას ამ მომრჩევლის ხმები, სწორედ აქ იქნება გაჟღერებული. ბიძინა ივანიშვილმა ლენტეხში ამ მომრჩეველთან შეხვედრაზე განაცხადა. რაც შეეხება თავად ამ როლაურში არსებულ სიტუაციას, აქ სადგურის მიმდებარე ტერიტორია თითქმის მთლიანად სავსეა ადამიანებით, რომლებიც ასევე ამ მათ შორის არიან ის კოლონებიც, რომლებიც პონიდან, ასევე ცაგერიდან და ლენტეხიდან და მათი მიმდებარე სოფლებიდან ჩამოვიდნენ აქ ამ როლაურში. და დღეს სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილი ძირითად აქცენტს გაამახვილებს პროგრამაში იმ მიმართულებაზე, რომელიც სოფლის მეურნეობას ეხება, ასევე ტურიზმის სფეროს ეხება, რადგან ამ რეგიონს საკმაოდ დიდი და მაღალი პოტენციალი აქვს ამ თვალსაზრისით. მაგრამ შენთვის თუ არის ცნობილი აქციის ფორმატი შესახებ, ანუ იქნება მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა, თუ იქნებიან სხვა გამომსვლელებიც? სავარაუდოდ თამთა ჯერჯერობით ზუსტი ინფორმაცია თავად აქციის ფორმატის შესახებ ჩემთვის არ არის ცნობილი, თუმცა სავარაუდოდ დღევანდელ დღეს იქნება როგორც პოლიტიკური ნაწილი, ასევე არაპოლიტიკური ნაწილი და იქ როგორც მე უკვე ვიცი და როგორც მაქვს ინფორმაცია სცენის უკვე გადის რეპეტიციას ქართული ხმების უფროსი თაობის წარმომადგენლები, რომლებიც დღეს ასევე როგორც გამოსვლელებს შორის იქნებიან სავარაუდოდ, ასევე შეასრულებენ რამდენიმე მუსიკალურ ნომერსაც და როგორც ასევე ჩემთვის არის ცნობილი დღეს აქ გამოვლენ ძირითადად გამომსვლელები ადგილობრივი რაიონიდან და ადგილობრივი და საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები. გმადლობთ რესკო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც ამბროლაურიდან მანანა კობახიძესთან ერთად საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამბროლაურამდე იყო ონი ქართული ოცნების ლიდერმა რაიონის მოსახლეობას მიმართა, იყო სიტყვით გამოსვლა და როგორც ბიძინა ივანიშვილმა თქვა, მან გამოსვლის ძირითადი ნაწილი სოფლის მეურნეობაზე საუბარს დაუთმო, შეხვა ასევე ტურიზმის განვითარებასაც. ხილის, ხორცისა და რძის საწარმოები და ხეტყის გადამამუშავებელი ქარხნები ივანიშვილმა მადგობრებებს დეტალურად გააცნო რეგიონში სოფლის მეურნეობის განვითარების მისეული ხედვა და ის პერსპექტივები, რომლებიც რაიონის სოფლებს ეკონომიკურად გააძლიერებს. მილიარდიან პროექტი აუცილებლად განიხილება ის, რომ იოლი და ხელმისაწვდომი იაფი ფული გექნება თქვენ რაჯულებს და თქვენ თვითონ შეიძლება და აშენებთ ქარხანას გადამამუშავებელს ხორცის რძისა და ყველის გადამამუშავებელი ქარხანა და ამით სტიმული მიეცემა ამ დარგის გაფართოებას და განვითარებას. მე ძალიან კარგად ვიცი როგორ უხეშად და როგორ გაატიალეს ჩვენი დღეები და ხეტყის გადამამუშავებელი ქარხანა უნდა გაკეთდეს ადგილზევე, არ უნდა იზიდებოდეს მოერები აქედან და რაც მთავარია, ადგილობრივმა მოსახლეობამ უნდა მიიღოს ამისგან სარგებელი და არა ვიღაც გაუგებარმა კამპანიებმა, რომლებიც არც კი ვიცით საიდან მოდიან და რას აკეთებენ და როგორ ექცევიან ჩვენს გარემოს. გამოსვლის დროს ივანიშვილმა ოკუპირებულ ტერიტორიებზეც ისაუბრა. ქართული ოცნების ლიდერმა ხაზი გაუსვა დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების აუცილებლობას, ეკონომიკური რეფორმების გატარებას, სასამართლო სისტემისა და მედიის თავისუფლებას და თქვა, რომ ეს ყველაფერი იქნება წინაპირობა რუსული ჯარების მიერ დაკავებული ტერიტორიების გასათავისუფლებლად. სამართლიანობას თქვა პოლიციას, რომ თავის ფუნქცია ექნება, სასამართლო იქნება დამოუკიდებელი მედია და ესე შემდგომ, ამას არ ჭირდება დიდი ინვესტიციები და ამას ძალიან სწრაფად გავაკეთებთ და კვირდებით, ამას ჭირდება ჟინი და ნება ხელისუფლების ზემოდან და ხელისუფლების და ჩვენს ჟინი უკვე გაგვაჩნია მთელს გუნდს და აუცილებლად ძალიან სწრაფად აღვადგენთ და ეს ძალიან სწრაფად აღდგება ქვეყანაში. რუსები საუკუნეები ფიქრობენ, რომ გადმოელახათ კავკასიონი და საუკუნეები ოცნებობენ, რომ შემოსული უკვე ნახ, მაგრამ ეძებდნენ საბაბს და ეძებდნენ მიზეს. აი ეს საბაბი დღეს მიზეზის ამ კაცმა გაუძღვა და შემოიყვანა. ამისთვის საჭირო იყო ის სისულელები, რაც მან გააკეთა. ონში ბიძინა ივანიშვილმა პრეზიდენტისა და ხელისუფლების ბრალდებებსაც უპასუხა. ქვეყანაში არ არის გასხოვებული აზრი, არსებობს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ძალიან ჰგავს კომუნისტურ პარტიას, განაცხადა ივანიშვილმა. ხელისუფლების იმ განცხადებების საპასუხოდ, რომ კოალიციას წარსულსა და საბჭოთა კავშირში დაბრუნება უნდა და რომ კოალიცია რუსული პროექტია, ქართული ოცნების ლიდერმა თქვა, რომ სააკაშვილს თავად სურს საბჭოთა პერიოდში დაბრუნება. ამ კონტექსში ივანიშვილმა პრეზიდენტს საკუთარი ქცევები პარტიულ ზეიმებად ქცეული სახალხო დღესასწაულები და 2008 წელი შეახსენა. რაშიც მუდამ გამოდის და თუ უყურებთ მის გამოსვლებს და გადანაშაულებს ძირითადად არის ის, რომ და თქვათ ამ დაქირავებული ზონდერების მსგავსი ან მოსახლეობას, რომლებსაც რაღაცას უხდიან, რომ ჩვენ შეხვედრები ჩაგუშალონ, ძირითადად შეკითხები, რომ რუსი არ გვინდა მემეძახიან, რუსი არ გვინდა, რუსი არ მოიყვანო, ან თვითონ სააკაშვილი იძახის, რომ უკან გვაბრუნებენ და საბჭოთა კავშირში გვაბრუნებენ. აი ახლა ნახოთ ის, რასაც ჩვენ გვწამებს და თითქოს მე მაგის გამგეთებელი ვარ და ამით აშინებს საქართველოს მოსახლეობას, ამ კაცმა ორივე უკვე გააკეთა.